Infokazioko ugarbarriare da bizi horretz zehatzare burukonize baron nata zaleak hau parte, ez da zaleak hau parte dugu magatzen baron asiararez. Ormuzdaati warzkula, რომელიც არის გაკეთებული დარბაზის განათება, ეს იყო პარჩოს მიერ ამერიკის დროშის ვარიანტი გაკეთებული. პარჩო საერთოდ ამერიკელი ესეთი კაიტიპი იყო, რომელსაც ზევასებოდა ესეთი რაღაცები და იმ დროს ეს იყო ძალიან დიდი გმირობა, ეს არის 84 წელი. შემდგომ ურთიერთობა ჰქონდა უკვე როდესაც თბილისში სპორტსკოლაში გადმოვიდა დირექტორად, მერე კოლეგები ვიყავით ერთად ვცნიდით შეკრებებზე და სულ ბოლოს შეხება ეს დაბიშთან ქონდა ისეთი, როდესაც თავის გარდაცვალებამდე ერთი თვით ადრე უკვე ცუდად იყო, ძალიან ცუდად იყო, მაგრამ მაინც ჩამოვიდა თელავში და თელავში ლუქსემბურგის გუნდთან ქონდა ჩვენ კლუბს შეხვედრა. აი იმ თამაშზე ფარჩო იყო ბედნიერი. ჩემი დარბაზში ევროპის თასი იმართებაო. აი ეს დარბაზი იყო ფარჩოს და მე მუდმივად სურს, აგერ არის თელავის ხელმძღვანელი, რომ ეს დარბაზი დარჩეს ფარჩოს სახელობის და იყოს ყოველთვის ხელბურთის სამსახურში. იყო არაჩვეულებრივი პიროვნება. აი მრავალწახნაგოვანი ის იყო არა მარტო ხელბურთელი, იყო მოთხილამურეც, იყო წალბურთელიც, კარგად თამაშობდა ჩოგბურთს და ნუ სანამ ხელბურთს დაიწყო და მანამ კალათბურთელი იყო. ჩემ მე ვარ მადლიერი, უდიდესი მადლიერების გრძნობით ვიხსენებ ხოლმე, იმიტომ რომ ჩემ ჩამოყალიბებაში პატარა ბიჭი ვიყავ, 18 წლის ვიყავ, როცა გუნდში მივედი. ფარჩო რამდენიმე წლით ჩემზე უფროსი იყო და მაშინის უფრო ჩამოყალიბებული კაცი იყო და უდიდესი როლი ითამაშა ჩემ როგორც სპორტულ ჩამოყალიბებაში, ისე ადამიანურ ჩამოყალიბებაში. და ეხლა მომიჭიერესი კაცი იყო, ბოლოს მხატვრობაც დაიწყო და როგორც მე ვიცი და ნამყოფი ვარ მასთან კუვეითში, იქ რაღაც თავის დამუშევრებს ვიღაცები ხოულობდნენ და ყიდულობდნენ კიდევ. ამას ანდერძის ფარჩოს, ჩემთვის იყო ფარჩო ყოველთვის და მან მასწავლა ცურვაც, ხელბურთის მაგას შემაყარა და ყველაფერი რაც კი დღეს შევძენ ხელსგორებაში ფარჩოს ასწავლა. ამიტომ დიდი მადლიერების ზომით მე ვარ ფარჩოს სახელისაგან და ფარჩოს ადმინისტრაციაში. და მე ორი სიტყვით ვთქვი, და მამა ჩემისგან მასურს მე რომ ფარჩო არ ყოფილიყო გუნდში, ის გუნდი, ის ოქროს გუნდი და ის გამარჯვებები რაც ამ გუნდს ახდა, ამბობ ესეთი ალბათ არ იქნებოდა. ორდის ეს სახეობა ვითარდებოდა, ინსტიტუტის დარბაზ მაშინ იყო გადაჭედილი და მთელი თელავი ამოდიოდა საბუთის მატყილოდ, ვასწავლა მეგობრობა, კაცობა, ადამიანობა, ამიტომ უდიდესი მადლიერების გრძნობით მოვიგონებ ეს დამბიც. მადლობას მოახსენებთ. ფარჩო მოვლატეო და როგორც მოთამაშე, მე როგორც მხრელი და როგორც საერთოდ ორგანიზატორი კაცი, ეს იყო უნიჭიერესი პიროვნება, რომელიც ერთნაირად იყო სპორტის ბევრ სახეში უძლიერესი. იგი გადასარევად თამაშობდა ხელბურთს, წყალბურთს, თხილამურებზე დადიოდა კარგად, კალათბურთს, ფეხბურთს დავიწყებოთ და ხელბურთს ხო ყველა ვიცი. 1958 წელს მე ფარჩო მომიყვანა ხელბურთში. 1961 წლამდე ზარაფთ 11 იყო ერთად თამაშობდით. მერე კიდე მირჩია დავეთხო საჯობა, რადგან არც ისე ძლიერი ვიყავი 7-7-ზე და დღემდე მოვდივარ ესე. მე არანაირ ზარდამავის ხდება ეს უნიჭიერესი კაცი, რომელიც ძალიან ადრე წავიდა ამ ცხოვრებაში. ისინი ყველა ერთად მაკონი თავაზი და თელავის მერია ყოველთვის პატივს მიაგებს, სათანადო პატივს იმ ადამიანებს, ვისაც განსაკუთრებული ღვაწლი და დამსახურება აქვს ამ ქალაქის წინაშე. ყველას მოგესალმებით, ყველას არ დღესასწაული ვიცით რა, ჩვენ მეგობრები ვიყავით და მადლობთან რამიდან გითხრათ, იცი რა, უნიჭიერესი კაცი იყო. ჯერ ხატავდა ძალიან კარგად, უკრავდა გიტარაზე შესაძლებლად. ნუ თავისთავად რო ისე ჩამოყალიბდა. ხელბურთი მთელ საქართველოში ეს ცნობილი ამბავია. და რაც თავარია, იცით რა არის, ძალიან კარგი იუმორის პატრონი იყო. ალბათ იმიტომაც შეუყვარდა ყველაზე, იქ თამამად თვითონაც თავს შეუყვარდა თელავი.
კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოგესალმებით და დიდი მადლობა მე გადაუხადე ორგანიზატორებს. ვინ შეგვიძლია სამოგზაუროდ. ამ ადამიანებმა ძალიან დიდი შრომა, ძალიან დიდი ამაგი დასდო თელავს ამ ქალაქს, ჩვენ იმიტომ მიგვაჩნია რომ აკუდა იყოს, იმიტომ რომ თუ მისი სპორტული კარიერა მაინც საქართველოში თბილისში იყო ხელფუნთან არის დაკავშირებული, ქარიშხალასთან არის დაკავშირებული, შემდგომ მისი სამწვრთნელი და საერთოდ როგორც სპორტული საზოგადო მოღვაწე ის თელაველი იყო ამ შემთხვევაში და უამრავი რამე გააკეთა. ჩემთვის დღეს ძალიან გულსადკებია, რომ ამ შენობაში ხელფუნთი არის, რაღაც სიმპი არის, რომელსაც აქვს რაგბი და კალათბურთი და ხელფუნთი დარჩა. მეტი მაქვს ეს გაუგებრობა, ძალიან მალე გამოსწორდება და ხელფუნთი ისევ თავის ადგილი ექნება აქ ამ შენობაში. როგორც თან როცა აშენების დროს დაიწყო, როცა ტრადიცია შეიქმნა, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თელაველები დააბრუნებენ იმ გუნდს, რომელი გუნდი ჩავდა ყოველთვის ხელფუნთში და აქტიურად მონაწილეობდა საქართველოს ჩემპიონატში. და კიდევ ერთხელ მე მინდა მადლობა გადავუხადო ფარჩოს იმისათვის, რომ მისი ეს 80 წლისთავი გახდა მიზეზი ატენი ხალხის ერთად შეკრების.